გამარჯობათ, მეგობრებო, ამჯერად მოგესალმებით YouTube-ის ჩემი არხიდან, ირინა სამზარეულოდან. დღეს სანდროს დაბადების დღეა, როგორც თქვი, იმიტომ რომ ეს ოქროს დაბადების დღეა, იმიტომ რომ სანდრომ ტყუპებთან ერთად უამრავი სიხარული შემოიტანა ჩვენს ოჯახში, იმიტომ რომ სანდრომ გაიარა და ეს ძალიან დიდი საჩუქარი გაგვიკეთა იმ დღისთვის, როცა ის 4 წლის გახდა, გადავწყვიტე რაღაც გამონაკლისი ჩემ ცხოვრებაში დამეშვა და ცხოვრებაში პირველად მეცა და გამეკეთებინა ტორტი. ტორტი არა გამოცხობით, არამედ გამოცხობის გარეშე ვიპოვე ძალიან სასაცილოდ მარტივი რეცეპტი, თუმცა რამდენიმე მათგანი აღმოჩნდა, რომ ყვილია, ანუ საერთოდ ძალიან ბევრია ასეთი კულინარული არხები YouTube-ზე სამწუხაროდ, სადაც გაჩვენებენ ერთს და შემდეგ ამ ყველაფერს როიცავ, სინამდვილეში იმ შედეგს ვერ იღებ. ამის შემოწმება, ეხლა რაც თქვენთან ერთად უნდა გავაკეთო, ამის შემოწმების დრომი არ მქონდა, მაგრამ თუ ჩემ ინტუიციას ვენდობით, მე მგონი ეს უნდა იყოს სწორი რეცეპტი, მაშასე დავიწყოთ. თუ გამოვა აქედან რამე, ეს ჩემი შედევრი უნდა შევდოთ მაცივარში და 2-3 საათის შემდეგ ნახავთ შედეგს და თუ გამოვა რამე, ამასაც ნახავთ თუ არა და ჩვენ მაინც თავის დასაზღვევად პატარა ტორტი ვიყიდეთ სანდროსთვის, რომ სამთელი ჩავაქროთ, 4-იანი ციფრი ჩავაქროთ და სურვილი ჩავიფიქროთ. მოკლედ ვიწყებთ ტორტის კეთებას. პირველი რასაც ვაკეთებთ, ეს არის ჟელე, ნეიტრალური ჟელე, არაფრის ჟელე არ არის. არის 80 გრამი და არც 1 გრამით ნაკლები, იმიტომ რომ ნაკლები რაც გავაკეთე არაფერი არ გამოვიდა. შესაძლებელია ეს არის ცუდი ხარისხი, რაც მაღაზიაში იყიდება. ეს ამჯერად წონით ნაკიდი ჟელეა. აი ამ ჟელეს ვასხამ ცივ წყალს, ოთახის ტემპერატურის წყალს და არავითარ შემთხვევაში ცხელს, როგორც გვასწავლიან YouTube-ის არხზე, იმიტომ რომ არ გამოდის ისე როგორც იქ გვასწავლიან. ძალიან დაბალ, ანუ ყველაზე მინიმალურ ცეცხლზე ვადგამთ და დუღილამდე მიყვავს. თან ურევთ, რომ ეს ჟელე გაიხსნას. არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ავადუღოთ, მაგრამ პირდაპირ ცხელ წყალში ჩასხმაც, ნუ მე ყოველ შემთხვევაში არ გამომივიდა, ჟელე იყო უხარისხო თუ რა იყო, არ ვიცი. აი ამას ვაცხელებთ, ამას დაახლოებით ჭირდება რამდენიმე წუთი. მე შეგვიძლია ეს რამდენიმე წუთი ამოვჭრათ, რომ თქვენ დრო აღარ დაგაკარგინოთ. როგორც კი შევატყობთ, რომ დუღილამდე მისულია და უნდა ადუღდეს, გამოვთავთ და ვტოვებთ. ამ სამ სხვა ინგრედიენტებს მოვამზადებთ. უკვე ჟელე მთლიანად გახსნილია. ეხა შეგვიძლია ჩვენ ეს გამოვრთოთ, ვრთავთ ჟელეს და გადავდივართ სხვა ინგრედიენტებზე. მე მაქვს 700 გრამი არაჟანი, შეგვიძლია ნებისმიერი ცხიმის არაჟანი გამოვიყენოთ, 15%-იანი, 20%-იანი, ნუ მე მაქვს 20%-იანი, იმიტომ რომ მაინც მგონია, რომ იმის გასაკეთებლად, რასაც ვაპირებ, ჯობია რომ უფრო სქელი იყოს არაჟანი და რაც უფრო ცხიმიანია, უფრო სქელია. არაჟანს ამატებ ერთ ჭიქა, ეს არის დაახლოებით 5 არასრული სუფრის კოვზი, შაქრის პუდრა, მე საერთოდ შაქრის პუდრა მირჩევნია ხოლმე, რომ გამოვიყენო ჩვეულებრივ შაქარს, იმიტომ რომ ეს ადვილად იშლება. ამას ვამატებ, სანამ დავაბლენდერებ, მანამდე უკეთესია, რა თქმა უნდა, რომ
ის რო ყველაფერი ვარ შემეყარო სახეში. ეს უკვე გამოცდილების მქონე ხალხმა მირჩია. აი ესე ჩვეულებრივად ყოვზით ამოურიოთ, რომ ეს ფხუნილი რაც შეიძლება ქვევით ჩავიდეს. ორჯერ ვარ მოგვიწიოს დაბლენდერება. პირდაპირ გეტყვით, ესე იგი ჩვენ ვაკეთებთ რას? ხილისგან, კენკროვანისგან ვაკეთებთ ტორს ხობის გარეში, ანუ არაჟნის ჟელეთი. მე მაქვს აქ ალუბალი, ჟოლო და სმარუდინას რა ქვია ქართულად აღარ მახსოვს, დავიღუპე, მაგრამ ნუ ვიღაცა კომენტარში დამიწერთ. დამავიწყდა. ანუ ყველა სამივე ხილი მჟავეა და სწორედ ამიტომ უქენი ასეთი რაოდენობის შაქარი არაჟანს. ერთი ნაწილი აი ამ ხილის, რომელიც შემდეგ უნდა შეურიოთ უკვე ჟელატინის შერევის მერე, ერთი ნაწილი დავა ბლენდერე, ამაზე აღარ დაგღალეთ. ამ ერთ ნაწილს პირდაპირ შეურევთ ახლა შაქრის პუდრია არაჟანში და ისევ ამოურევთ. არანაირი ფერის მიმცემები აღარ არის საჭირო, ეს ისეთი ფერადი ხილია და ისე ბუნებრივად გამოსცემს ფერს, რომ აი შეხედეთ რა ლამაზია, უკვე ძალიან ლამაზია. თუ ეს მართლა ისეთი გამოვიდა რაც ნაჩვენები იყო, ძალიან კარგი იქნება. მე რატომღაც მგონია, რომ ამჯერად არ შევწდი და სწორ რეცეპტს მივაგენი. აი ეს, ეხლა ეს უნდა დავაბლენდეროთ, მაინც ერთგვაროვანი მასა მივიღოთ. მეტი არაფერი, ისეთი დიდი ძალიან მარტივია, ხო გითხარით, სასაცილოდ მარტივი ტორტია. ვაბლენდერებთ და მთავარია, რომ ეხლა არც ოპერატორს და არც მე არ შეგვესხას არაფერი. ჯერზე საკმარისია, კიდევ ერთხელ გვიწევს მერე ჩვენ დაბლენდერება. ეხლა მოგვაქვს ჩვენი ჟელე, რომელიც იმედია უკვე გაცივდა. უკვე არ არის ისეთი ტემპერატურის, რომ აღარ შეიძლებოდეს დამატება და ვამატებთ, ნელ-ნელა ვამატებთ. და ესე ყოველგვარი ბლენდერის გარეშე ამ ეტაპზე ვურევთ არაჟანში, რომ ეს მთლიანად ერთგვაროვანი მასა გახდეს. ნახოთ რა გამოვა. ესეც არ არის ყველაფერი, ეს არ არის ჯერ დასასრული. ეხლა ამას იმისთვის, რომ ტორც თუ რაც არის მოკლედ რაც გამოვა კონდეს რაღაცა ისეთი სადღესასწაულო შესახედაობა, თუმცა ფერი უკვე იცვალა და საკმაოდ სასიამოვნო ფერი გახდა, ვამატებთ. არ ვიცი რაოდენობასაც ვერ გეტყვით, ალბათ ერთი მუჭა მალინა, ესა ჟოლო, ერთი მუჭა სმარუდინა, რომელიც სახელიც არ მახსოვს, და ერთი მუჭა ალუბალი. აი მას პირდაპირ აქ ვასხანთ. და ვამატებთ. პრინციპში შეიძლება, რომ ეს აღარც დავაბლენდეროთ, იმიტომ რომ თავარი მასა, რაც უნდა დაბლენდერებულიყო, შეიძლება აი რამდენიმე წამით მაინც ჩავყოფი მას და აი მაინც რო დარწმუნებულები ვიყოთ, რომ ყველაფერი თანაბრად განაწილდა, თორე დიდად უკვე ამას არაფერი აღარ ჭირდება სხვა. აი თუ ეს სილამაზე შეინარჩუნა და ისე გაიყინა, ნუ ალუბლები კურკებ გამოცილია, რა თქმა უნდა. გაყინული არ არის, ცოცხალი ალუბალია, გაყინული თუ პროგემრიელია ამბობენ, მაგრამ ნუ რა ვქნა, ხა მე გაყინული არ მაქვს.
კიდევ ერთხელ გავრისკოთ და ჩავყოთ. ოპერატორსაც ურჩევ და ჩემ თავსაც რომ ცოტა შორს დავიჭიროთ თავი. აბსოლუტურად საკმარისია იმისთვის, რომ მოერიოს მორჩი. საშიშ მომენტებს მორჩით, სიცოცხლისთვის საშიშ მომენტებს. ეს გამზადებულია. ეხლა მაქვს მე ფორმა, არ ვიცი ეს ფორმა, მე სილიკონის ფორმა რაც მაქვს, არა მგონია რომ ის ამას ეყოს, თან რაღაც მაინც მგონია რომ ამ ფორმაში აჯობებს. ნახოთ, იმისათვის რომ გვერდები და შემდეგ კარგად მოცილდეს გვერდებს და მთლიანად ვუსვამთ უსუნო ზეთს. Ну, ერთადერთი ესეთი ზეთი არის ზეითუნი ზეთი, რომელსაც სუნი არ აქვს და საკონდიტრო ნაწარმის დროს შეიძლება თავისუფლად გამოვიყენოთ. აი შეხედეთ ამას რა გემრიელად გამოიყურება. უკვე ეს უკვე გემრიელი საჭმელია. მაინც უნდა გაიყინოს. არა, საყინულეში არა, უკაცრავად უნდა შეიდოს მაცივარში არავითარ შემთხვევაში. საყინულეში და გვირჩევენ სადღაც 6 საათში. მე 2 საათის მერე ვნახავ ხოლმე მაინც. თუ მანამდე გამოვიდა, მანამდე გაჩვენებ შედეგს. თუ მოვასწარით დღეს და სანდროს დაბადების დღესვე, ამაზე სანთელი დავარჭეთ და აღარ მოგვიწია ნაყიდი ტორტის გამოყენება, ვისალოცა ძალიან კარგი გაჩვენებს დღესვე. თუ არადან ორშაბათს ჩვენს რიგით გადაცემაში. ეხლა ამას პირდაპირ ვასხამთ. აი ამ ზეთს ასმულ. არ მინდა რომ რამე დარჩეს. მთლიანად მოგვაქვს ესეთი გემრიელია, რომ ამის გაფუჭება ნამდვილად არ ღირს. ზეთი რატომ უნდა რომ წაუსვათ? ამას როცა ამოღებას დაუპირებთ, მაშინ ხვდებით, იმიტომ რომ სხვანაირად გვერდებიდან არ აშორდება. ეს ძალიან თხელი მასაა ჯერჯერობით. დგამთ ჩვეულებრივად მაცივრის თაროზე, არანაირ საყინულეში და ნუ როგორც გვირჩევენ ვაჩერებთ 3-4 საათი. ჩვენ პრინციპში 3-4 საათი, ახლა რომელი საათია? 5:20 წუთია 3-4 საათი. ჯერ გვაქვს, სანამ სანდროს სანთლით უნდა მიულოცოთ. ნახოთ, თუ გამოვა, გამოვა. და თუ არ გამოვა, თუ არ გამოვა, ნუ მაშინ მიულოცავთ ნაყიდი, აგროჰაბში ნაყიდი ტორტით. ჩვენ სანდროს 4 წელს, 4 ივლისს, ოქროს დაბადების დღეს, ეს არის პირველი წელი, როდესაც სანდრო დადის და როდესაც ფაქტიურად მთავარი ოცნება და ნატურა ჩემი, რაც მთელი ამ წლების განმავლობაში ქონდა, ახდენილია და სანდრომ სიარული შეძლო. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც ყველაფერი კარგად იქნება და საერთოდ წინ ყველაფერი კარგია. მომავალ შეხვედრამდე ნახოთ, როდის შეხვდებით, დღესვე თუ ორშაბათს. მოკლედ, მგონი რაღაც გამოვიდა წინა შემთხვევებისგან განსხვავებით, რასაც ვცდილობდი. ეხლა ამის ამოღებაა მთავარი, რომ ესე იგი, როგორც მასწავლეს ამოღებით, აი ესე ნაპირები უნდა მოვაშორო. ნუ სილიკონიანი ფორმიდან ამოღება უფრო იოლი იყოს, მაგრამ გავხსოვთ ალბათ ზეთი წაუსვით, უსუნო ზეთი ამ ფორმას და წესით ადვილად უნდა ამოვიდეს. კიდევ რაღაც ხრიკი ვნახე ინტერნეტში, არ ვიცი ეს გამოდგება თუ არა, რაშუაში არ ვიცი, მაგრამ ასე აკეთებენ და მეც გავიმეორებ ამას, აბა რა გამოვა. ანუ 4 ცალი ჩხირი უნდა ამოვიღო ვილის. აჰა, მეოთხეც. და ესე უნდა ბოლომდე ჩავარჭო, დავტოვო ჩარჭობილია ერთ ადგილას. მოპირდაპირე მხარეს
ისე არ ვიცი რა შუაშია მართლა რა გითხავს მართლა არ ვიცი მაგრამ აბა ეხა გადმოვაბრუნოთ და ვნახოთ ამაზე დავარჭობთ სანდროს 4 სანთელს თუ ნაკეთ ტორცს ტორცით მივლოცავთ ერთჯერობით Тут ари сакме. Моклет ме внахе გამოსავალი თუ არ გადმობრუნდება ისე გავჭრით ამ ფორმაშივე, იმიტომ რომ ეს აშკარად გაკეთებულია, შეიძლება გამოღება ვერ მოახერხო. მაგრამ ახლა ესეც არ არის. რაღაცა მაინც ხო უნდა შევასრულო ბოლომდე, რაც ვთქვი. აბა კიდე ერთხელ ვწდით ახლა და თუ არ გამოვიდა, გაჭრითაც მშვენივრად გავჭრით. ამას არ მოვაკვლევინებ ახლა თავს. აა კიდე ერთხელ ჩავარჭოთ და კიდევ ერთხელ ვცადოთ. არა. ეს ჩამოვა, ჩამოვა. ვაი, ჩამოვიდა. ჩამოვიდა. და რა ლამაზია, ცოტა მიეკრო გვერდებზე. ვაიმე მართლა რა ლამაზია, ეხა ტორტს რამდენად დაუძახებთ ეგ სხვა საქმეა, მაგრამ აი ამ ჩხირების დანიშნულებას მაინც ვერ მივხვდი, მაგრამ ძალიან ლამაზია, ეხა ზუსტად ისე არ დაიდო, მაგრამ ამის გულისთვის ვერ გავაფუჭებთ, ეხა სანამ გავიტანთ. აქვე გავჭრათ ჯერ ნახოთ. ნახოთ მაინც გაჭრილი როგორ გამოიყურება. ასეთი დანითაც შეიძლება ეს იმდენად რბილია. სუსტად ის არის, რასაც გვაჩვენებდნენ ინტერნეტში, ანუ კარგი ინტუიცია მქონია და სწორად გამომიცნია, რომ ამ რეცეპტს შემოწმება. შეხედეთ რა სილამაზეა. გემოთიც ძალიან გემრიელი იქნება, ფაქტია, იმიტომ რომ ყველაფერი გაკეთდა ისე როგორც ნაჩვენები იყო რეცეპტში. ძალიან კარგი, ეხა ჩვენ ამას ვარჭობთ სანთლებს. 1 2 3 და ესეც 4. ეხა წავალ გავაფრთხილებ ოთახში ყველას და შემდეგ გავიტანოთ ტორტი. აბა ჩავარდო. აბა შეუბერეთ სული. სული, სული. 1 2 და 3. ეხა შეუბერეთ, ეს ხელსაიწვავენ ასენი. აი და შეუბელე სანდრო, ვაიმე შეშინდა. აი. სიცრეა. რაღაცეა. აი, იმიტომ რომ გატორტია რა თქვი. სანდრო, დავადები. სიცრეა. ამან არ აწყინო სამათგაც. სიცრეა. ჯობას გონია ჩვენ, ჯობია ჩვენ ჯამოთ. და და Dobro, Dresandros, Tava Devis, Drea. Si, Drea. Si, Drea. Dobro, Dresandros, Tava Devis, Drea. Give us up. See you.